მეგობრებო, აუცილებლად გათიშეთ თქვენს ტელეფონებში ეს პარამეტრი. მალე რომ არ დაგიჯდეთ ტელეფონი. იქამდე კი გთხოვთ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი მითითებულია ჩემი TikTok-ის პროფილში. ეხლა კი დავიწყოთ. შევდივართ Google Play-ში. Store. Google Play. Google Play. მაღლა მარჯვენა მხარის კუთხეში. გიორგი პეტრიაშვილი ჯიპი პრინტ წახლუკა აგერ ჩვენი პროფილის იარლიკი იქნება, შევდივართ მანდ, შევხსნით. Платежи и подписки. 3. Play. Защита. 4. ის. 5. შემდეგ აქ ვპოულობთ Play защитას, ანუ Play Market-ის დაცვა. შევდივართ აქ. Google Play. Статус защиты устройства. Вредоносные приложения. Настройки. Кнопка. შემდეგ აგერ აი რამოდენიმე წერტილი, სამი ან ექვსი წერტილი იქნება მხედველებისთვის აქ. უსინათლოებს კიდევ დაუწერს настройки. შევდივართ აქ. Общее. Заголовок. 1. Помощь улучшить защиту. Отправлять неизвестные приложения. Сканирование приложений с помощью. Play. Защиты. Play. Защита. აი ამას რასაც გვიკითხავს ეხლა, ამას ვტოვებთ ჩართულს და ამის შემდეგ Помощь улучшить защиту. Отправлять неизвестные приложения в Google. Для анализа. Откуп. გავაგზავნოთ არაცნობადი პროგრამები Google-ში თქვენი დაცვისათვისო. ამას ვთიშავთ მეგობრებო, აუცილებლად. ეს ჭამს დიდ ენერგიას ჩვენ ტელეფონებში და აჯენს ტელეფონს. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დამილაიქოთ ვიდეო. Стоп. Кнопка.